არის შესაფუთი მასალების კლასტერის თანადამფუძნებელი. შესაფუთი მასალების კლასტერი აერთიანებს დღესდღეობით 70 კომპანიას, რომლებიც ერთიანდებიან იდეის გარშემო, რომ ბიზნესი შეიძლება იყოს მომგებიანიც და სოციალური პასუხისმგებლობის მქონეც. ჩვენ ერთობლივად გადავდივართ მდგრადი შეფუთვების წარმოებაზე საქართველოში. VVenture-ის პროექტის მენტორებმა შთაგვაგონეს, რომ ჩვენ შეგვიძლია ვიაზროვნოთ უფრო მასშტაბურად და რეგიონულ დონეს გავცდეთ. აქედან გამომდინარე, მათი პრაქტიკული ცოდნის მიღებით მე რეგიონული კლასტერი გავაფართოვე და უკვე კავკასიური ცირკულარული ეკონომიკის ალიანსი შევქმენი. ჩემთვის მართლა ყველაზე საამაყო ის არის, რომ თუ რამდენიმე წლის წინ, ან თუნდაც თვის წინ ვერ წარმომედგინა, რომ შეიძლებოდა დამეფუძნებინა საერთაშორისო დონის ალიანსი, დღეს ვამაყობ, რომ ეს შევძელი და ეს VVenture-ის პროგრამის დამსახურებაა. ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც ის ქალები არიან, რომლებიც ამ პროექტის ფარგლებში გავიცანი და მართლა სტიმულის მომცემი არის თითოეული მათგანის იდეა და მჯერა, რომ ისინი ბოლომდე მიაღწევენ.